არსებული გუბერნატორი და ადგილობრივი ხელისუფლება ვერ გადაწყვეტს, იმიტომ რომ ესენი არიან ნაციონალური მოძრაობიდან, უმცირესობა. ეს უნდა გადაწყვიტოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ. მე გეტყვიათ კარგ გამოსავალს. სამთაზყაროს პრობლემას, ადიგენისაც, ნიგზიანისაც და ყველა არის ქართველ მუსლიმებისა. ქართველ მუსლიმებში მოიხსენიება აჭარელები. ჩვენ ჩავიდეთ, სადაც წაიღეს ის მინარეთი და დაუდგეთ იმ ჩვენ სარფიათუ სადაც და მთელი შუახევით შემოგვიერთება მთელი აჭარა და მთელი ქართველი მუსლიმები. გასაგებია. არავით არის სხვანაირი აზრი აღარ ექნება. ჩვენ არ თბილისში იმ თბილისმაც კეთილინებოს და ჩვენმა ხელისუფლებამ ზუსტადაც ამ გასულ ემიგრანტებია თუ ყველასი დარეგული ინებოს კეთილინება და თუ შუანთობიყან ჩამოვიდა და მე შემპირდა რომ ჯამეს აღიშენებო იქაც ჩამოვიდეს და იქაც მოგვისმინოს. ჩემი მოწოდება არის ეს. ვარდალია ყველა ვარდ ერთ აზრზე. ვიდი ვარ სადაც მინარე არის ჩვენ. მიგვიძახით წინ და ხალხი გამოვიდა. საჭირო რაც არის გვაკეთე. მე ხულოს მომდი პასუხისგებელი ვარ ყველა ხულოელისა. და არ მომისმინოს მე შუახეველმა და სხვა იმიტომ რომ აქ არის სხვა მუფტებიც ყველა ხულოელს გეპატიჟებით ბათუმში მშვიდობიანი აქციისათვის გზის გადაკეტვა იქნება თუ რა იქნება თქვენთან ერთად ვარბით დემოკრატიულ ჩარჩოებში მოთავსდეთ და დავიბრუნოთ უფლებები. ყველა წამოვიდეთ და ჩავიდეთ ბათუმში. იმიტომ მივიღეთ რომ დღეს ვინმე ხელისუფლება არ დგას ჩვენ გვერდზე და ვერაფერს ვერ ვარ შუშ. თბილისიდან არ არის მინისტრის მოადგილე და ვერაფერ მე ამაში კომპეტენტური არ ვარ ყველაფერში გაიზარდა. და გამამგზელებ ისას ბათუმისაკენ. ჰეი და გეი. წალკი და გამოგვასახლესება საწავიდეთ. საცხოვრებლად ვიყავ ბათუმში, როგორც შეგამოყარეს წალკი და ისე მიდივართ ბათუმში. თათრები თუ არ ჩავართ ბათუმში.